გამარჯობა, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ ვართ საბურთალოზე, კერძოდ მინდელის ქუჩაზე, არქის ახალ კომპლექსში. 76 კვადრატი გვაქვს გადასაღებად, 24 კვადრატია სტუდიოს ტიპის მისაღები, 2 საძინებელი აქვს, 14 კვადრატი აქვს აივანი, პლუს სველი წერტილი. და ამ ვიდეოთი გვინდა ჩვენ გავამწერებს ვაჩვენოთ თუ როგორ შეიძლება 62 კვადრატის შიდა ფართის გემოვნებით დაპროექტება ისე რომ გამოვიდეს საკმაოდ კომფორტული გარემო. ეს ბინა არ იყიდება უბრალოდ მესაკუთრე მოგმართა და ჩვენც არ დავზარდით, მოვედით, გადავიღეთ. დღევანდელი ფასების, გაფრენილი ფასების გათვალისწინებით ამ ბინის საბაზრო ღირებულებაა დაახლოებით 140-დან 150.000 დოლარის ფარგლებში და დანარჩენი, რა თქმა უნდა, ერთად ვნახოთ ვიდეოში. აქვე ისევ თხოვნა მაქვს, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარისღილაკს, დანარჩენი ერთად ვნახოთ. მოდი ვაკო შემოდი. ჩვენი გამომწერების თხოვნა გავითვალისწინეთ, როგორც ვახსენეთ, გადავწყვიტეთ, რომ პატარა ბინა გადაგვეღო, 62 კვადრატია ამ ბინის შიდა კვადრატულობა და ესეთ ბინაში ყოველთვის აუცილებელია იგრძნობოდეს აურა, დადებითი ფერები იყოს, თეთრი, ძირითადი ფერი. რაც შეეხება აი ამ სიმწვანეს, რომელიც სამზარეულოს ნაწილშია, ეს არის მარაცი გრუპის მომწვანო ფერი, ეს მომწვანო ფერი შეუსაბამეს დეკორს, შეუსაბამეს განათებებს და შეუსაბამეს აი ამ გამწვანებას, რომელიც ბუნებრივია და რა თქმა უნდა მოვლას საჭიროებს. ეგერის ფირმის მასალაა გამოყენებული და ეგერის ფირმაზე ვიტყვი, რომ ერთ-ერთი ყველაზე გამძლე მასალა არის კაწრება და ხშირი გამოყენების შემთხვევაშიც კი ზუსტად ეგეთივე ვიზუალს იტოვებს, როგორც საწყის ეტაპზეა. ესეც ხის ფაქტურის ელფერია, თუმცა MDF-ია. რაც შეეხება განათებებს, განათებებზე მინდა ერთი წუთი გავჩერდე. განათებები სპეციალურად ჩინეთში დაამზადებინა, გამოაწერინა, რადგან ჩვენთან ბაზარზე არსებული განათებებში ისეთი განათება ვერ ნახა, რომელიც მის სურვილებს შეესაბამებოდა და რამოდენიმე ჭაღი, რომელიც შეგხვდა, დაახლოებით ეგეთი ჭაღი რო ნახა, სადღაც 800-დან 1000 ლარამდე იყო განსხვავება ჩინეთთან ჩამოტანილ აი ამ განათებებს შორის. განათებას რაც შეეხება, ეს არის ჩამოსხმული სპეციალურად და ბეტონია, საკმაოდ მძიმეა, ერთი ცალი, ჩინეთიდან გამოწერის ერთი მინუსი ეგ არის, რომ წონაში საკმაოდ ძვირიждდება, მაგრამ საერთო ჯამში რო ერთობლივად ჩამოიტან, ყოველ შემთხვევაში იმაზე ბევრად ნაკლები ჯდება, რაც შეიძლება არ დაგიჯდეს. თავისთავად ამაზე რო არ თქვა არ შემიძლია, Samsung-ის ფირმის ინტეგრირებული მაცივარი. ეს მწვანე ფილები კიდე მინდა ვახსენო, რომ საკმაოდ ეფექტურია და საკმაოდ კარგ განწყობას ქმნის. მთელი პლუსი და მუღამი ესე რომ ვთქვათ, პატარა ბინის, როდესაც თეთრი ფერით აფორმებ, არ უნდა იყოს სულ თეთრი. სულ თეთრი რო იყოს, რაღაცნაირად გადატვირთული გამოდის და ცივი გამოდის. ამიტომ არის საჭირო, რომ ადამიანმა დეკორის სახით ეს არის Ace Creation, ესეთი ბრენდია შპალერების, გერმანული, რომელიც აი აქ არის გამოყენებული და ვფიქრობ საკმაოდ უხდება ამ ყველაფერს და მაგიტომაც შერწყმა ერთმანეთთან. ტროპიკული ვიზუალი აქვს და ტროპიკული ვიზუალი ისედაც დადებით განწყობაზე გაყენებს, თითქოს სადღაც ბალიზე ხარ გადაკარგული სიმწვანეში, სიმშვიდეში, ესეც თავისთავად ვიზუალში ერთმანეთთან გადმოდის. რაც შეეხება აი ამ დივანს, რომელიც ზუსტად ეგეთია, როგორც ჩანს, ძალიან რბილი და ჩემთვის მაგალითად კომფორტი პირველი საწყისი არის რბილი, სირბილე, რომ აი ჩაჯდები და ჩაეშვები და შემდეგ რა თქმა უნდა ვიზუალი. თუმცა ხშირ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი მით უმეტეს გამოუცდელი ადამიანი აპროექტებს თავის ბინას და დიზაინს უკეთებს, მაგ შეცდომას უშვებს, რომ პირველ რიგში ვიზუალს არგებს და გამოდის ხოლმე, რომ ხშირ შემთხვევაში არის ძალიან მაგარი რა ეს ყველაფერი. ლევან, ხო, აი ზუსტად მაგის აღნიშვნა მინდოდა, რასაც შეხედე ტროპიკულ ვიზუალს, ძალიან უხდება ბამბუკისგან შექმნილი ესეთი ჭაღი. წარმოიდგინე, ერთი რომ ძალიან ლამაზია, მეორე იაფი დაჯდა ძალიან. ერთადერთი მინუსი რაც აქვს, ეს განათებაა შიგნით, იმიტომ რომ შათერს აძლევს, არ ვიცი კადრში როგორ ჩანს, მაგრამ ჩვენი თვალი ამას ვერ აღიქვავს, მაგრამ კამერისთვის აღქმადია. და პლუსი კიდე ის აქვს, რომ ოქროსფერია და ეს ოქროსფერი საერთოდ განათებასთან ერთად, რომელი განათებას მთლიანად თბილი განათებაა, ხო, მოყვითალოფერი და თვალს არ გტკენს ადამიანს, ესეც რა თქმა უნდა მინდა რომ გაითვალისწინოთ. ეგეთ ელფერს ქმნის გარედან, ანუ სადღაც 2-3 მეტრიდან რო უყურებ, ვერ ხვდები რომ ბამბუკისგან არის დაწნული და გონია საკმაოდ ძვირადღირებული, თუმცა დაახლოებით
სადღაც 30-დან 50 დოლარამდე ჯდება ადგილზე რა. ლევან, ეს სტუდიოს ტიპის მისაღები 25 კვადრატია, ხო? 24 კვადრატია სტუდიოს ტიპის მისაღები, თუმცა ვერ იტყვი, რომ აი პატარა ბინის ყვალობაზე პატარაა. ანუ გამოყენებადი სივრცეა, გარდა იმისა, რომ 5 ადამიანი თავისუფლად ეტევა, კიდევ ერთი მინდა აღვნიშნო, რომ აი ეს ავეჯი სპეციალურად მაგიდა და სკამები საქართველოში გააკეთებინა მესაკუთრემ და მუხაა, ეხლა მუხა ერთ-ერთი ყველაზე მყარი და ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული მასალა გამოყენებისთვის და მინდა რომ შევაქო და თუ უყურებს და თუ ვინმე გადასცემს, აი ულამაზესი ამის შემქმნელი, ბრავო და ჩვენ ძალიან მოგწონს და თქვენი აზრით საინტერესო იქნება თავისთავად. რაც შეეხება აივანს, 14 კვადრატია აივანი, 3-ვე ოთახიდან, მისაღებიდანაც, საძინებლებიდანაც შეგიძლია გამოხვიდე. ანუ ისეთი ზომის აივანია, რომ ადამიანი გამოიყენებ და არ არის ძალიან ვიწრო და გრძელი და 3-ვე ოთახიდან შეგიძლია გამოხვიდე, მიიღო სიამოვნება, თან მზიანი მხარეა და მთელი დღის განმავლობაში მზე გაქვს. ამაში პრინციპში გაუმართლა მესაკუთრესაც ან თვითონ გადაწყვიტა ეს მხარე აერჩია, ხედზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, რადგან ამ ეტაპზე ნორმალური ხედია, სივრცე იგრძნობა, თუმცა სამომავლოდ რა აშენდება, მაგაზე თავს ვერ დავდებთ, თუმცა ამ ეტაპისთვის ვთქვათ, რომ საკმაოდ კარგი ხედია. რაც შეეხება ლამინატს, ლამინატიც საკმაოდ კარგი ხარისხია, კრონოტექსის გერმანული ფირმაა და ამ ლამინატზე რაც შემიძლია ვთქვა, რომ თვითონ ეს ბრენდი წამყვანი ბრენდია საერთოდ ესეთი ლამინატების წარმოებაში და 90% შემადგენლობაში არის ხე და დანარჩენი 10% არის, ანუ ეკო-ფრენდლი, ეკო-მეგობრული პროდუქტია, რაც დღევანდელობაში საკმაოდ ტრენდულია. კიდევ სამზარეულოს ნაწილზე და მისაღების ნაწილზე ბევრი თქმა შეგვიძლია, რადგან მოგწონს ჩვენ, მაგრამ ჯობია რომ გადავინაცვლოთ და ვნახოთ რა ხდება საძინებლების სივრცეში და რა ხდება უშუალოდ სოლ-წერტილში. ჰოლში როგორც კი შემოდიხარ, ჰოლის ნაწილი არის 7 კვადრატი და ამ 7 კვადრატში გაქვს უამრავი სივრცე. გარდა იმისა, რომ ჩემს ხელმარცხნივ არის შავი ულამაზესი რადიატორი, აქვე სარკეა, წინა მხარეს არის კარა და საკიდებით, ფეხსაცმელების შესანახით, დიდი კარა და სადაც შეგიძლია უამრავი რაღაც შედო და სათავსოც ძალიან კარგია და მშვენიერია. რაც შეეხება აი ამ ნაწილს, ეს ნაწილის გამოყოფილია სამზარეულოდან და მისაღების სივრციდან და დამოუკიდებლად შეგიძლია შეხვიდე ორივე საძინებელში თავის სოლ-წერტილთან ერთად. ლევან, ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო. აი ეს ზედა 4 განათება, ჰოლს რა კარგად გამოყოფს, აი სივრცეს საკმაოდ დიდად აჩენს. ხო, აი წარმოიდგინე, ჯერთიო ძალიან ლამაზია, წეღრო ვახსენეთ, ეგეთივია და შიგნიდანაც ოქროსფერია და ულამაზესია და მაგრად გამოყოფს. აი წარმოიდგინე, რომ გარდა იმისა, რომ ყვითელი ფერი ისედაც თვალისთვის აი საკმაოდ თბილია, გამოყოფილად ხარ. ეხლა გადავიდეთ და ვნახოთ 12 კვადრატი საძინებელი, როგორ შეიძლება ადამიანმა დააპროექტო. აქვე ვიტყვი, რომ ძალიან დიდი პლუსი მესაკუთრეს, რომელმაც მისცა თავის შვილს უფლება, თვითონ აერჩია ეს მუქი ფერის შპალერი და დეკორი ზუსტად მაგიტო გამოვიდა და მაგიტო შემოიყვანეს საძინებლის ფერში, რომ ცივი ფერი არ ყოფილიყო ეს ნაცრისფერი, პლუს ამას ესეთივე ლამინატი დააგეს და ხის ფაქტურის მასალა შემოიყვანეს სითბოსთვის. ამ 12 კვადრატში საკმარისად გვაქვს ფართი ადამიანისთვის, მით უმეტეს ბავშვისთვის, რომელსაც აქვს თავისი დიდი საწოლნახევრიანი ლოგინი, პლუს კარა და პლუს სამეცადინო ესეთი პატარა სივრცე, სადაც შეუძლია თავისი მეცადინეობის დრო გაატაროს და პლუს უდიდესი დრო დაუთმოს თამაშს, გართობას და ასე შემდეგ. აქედანაც შეგიძლია, რა თქმა უნდა, გახვიდი აივანზე. ერთადერთი მე რასაც გავაკეთებდი, გადავტიხრავდი დეკორი კედლებით, საძინებლებს და სტუდიოს ტიპს შორის ამ აივნებს, რომ გამოყენებადი უფრო ყოფილიყო და ყველა ოთახს შეძლებოდა დამოუკიდებლად ესარგებლა აივნით. რაც შეეხება ჩვენ სოლ-წერტილს და საძინებელს, პირველი შევიდეთ სოლ-წერტილში და ვნახოთ 5 კვადრატის სოლ-წერტილი როგორ დააპროექტა, მესაკუთრემ. პატარა სველი წერტილია, თუმცა ყველაფერია ათვისებული, საშხაპე კაბინა, მოცულობითი, პლუს ხელსაბანი, ულამაზესი ნახევართვარის ფორმის სარკე, სარეცხი მანქანაც აქ არის, სხვათა შორის, უნიტაზი, ამ ფილებს რაც შეეხება, ვენეტო დიზაინშია ნაყიდი აი ეს ორი ფილა, მუქი ფერის და
ესეთი ჭრელი ფერის. რაც შეეხება იატაკის ფილებს, დემასშია ნაყიდი და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, ულამაზესად არის ეს ყველაფერი გაკეთებული და პლუსი ის აქვს, რომ აქ არის სარეცხი მანქანა. იმიტომ რომ ძირითადად უკვე სამზარეულოში აკეთებენ ხოლმე, როდესაც სველი წერტილია პატარა. ეხლა გადმოვინაცვლეთ ძირითად საძინებელში, ეს არის 13.5 კვადრატი და აი ამ 13.5 კვადრატში ყველაფერია ისეთი, რომ ადამიანმა სიმშვიდე და სიწყნარე იგრძნო. შპალეს რაც შეეხება, გრანდეკო შპალერია, ბელგიური ფირმის, აქაც და ძირითადი ბინის შპალერი არის ეს ფირმა, ბელგიური. უბრალოდ ეს არის უკვე დეკორი, რომელიც ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი დეკორია, რაც კი ოდესმე მინახავს, იმიტომ რომ ერთი, რომ თითქოს ხელით შექმნილს გავს, ნაქარგს გავს და მეორე, მესაკუთრე მგვითხრა, რომ როდესაც დაბნელდებაო, უფრო ვერცხლისფერი იერი და ელფერი ეძლევა აი ამ ხაზებს. დღის სხვადასხვა მონაკვეთში სხვადასხვა ელფერია. სხვადასხვა ფერია, კი, აქაც სითეთრეა სტანდარტულად. პლუსი ის არის, რომ ეს დეკორი შემოიტანეს და დაათბეს. განათებას რაც შეეხება, ეს არის ყველაზე იაფასიანი ჭაღი, რომელიც აი ამ ჭაღებს შორის არის, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ჭაღია და წერან მე დავაკუ ამბობდით, რომ თითქოს ფოჩებიანი კამეტის ვიზუალი აქვს, ოქროსფერი, რომელიც საახალწლოდ ქმნის ხოლმე საახალწლო განწყობას. აქვე არის სტანდარტულად კარგი ზომის კარა და მეიქაფის ეგრეთ წოდებული სივრცე, რომელიც ქალბატონებისთვის ერთ-ერთი ყველაზე სტანდარტული და გამოყენებადი სივრცეა და აქედან უკვე შეგიძლია გახვიდე აივანზე, ვერანდაზე, რომელიც ასევე მზის მხარეა და აქ შეგიძლია ჩამოისხა დილით ყავა, ჩაჯდე აი ამ პატარა, თუმცა კომფორტულ სავარძელში და მიიღო ძალიან ისეთი კარგი სიამოვნება. შეჯამების კუთხით რო ვთქვა, ჩემი აზრით იცი როგორი განწყობა დამეუფლა ბინაში თითქოს საკუთარი სამყარო გაქვს, რომელიც სამყაროშიც მოგეჩქარება. ანუ საღამოს, როდესაც სამსახურს მორჩები ან რამე შეხვედრას დაამთავრებ, ადამიანს უნდა გეჩქარებოდეს სახლში მოსვლა და ზუსტად ეგეთი განწყობა დაამხდა და ზუსტად მაგ მოტივით გააკეთეს ეს ბინა და ვფიქრობ 100%-ით გამოვიდათ ეს ყველაფერი. ამ ბინის მესაკუთრე იყო, ამ ბინის უბრალოდ დიზაინერი იყო, თვითონ მესაკუთრე და კარგად გამოვიდა ნამდვილად. საპროექტებაც და დიზაინით კარგად არის. იშვიათად რომ ადამიანის მიმართულება არ არის დიზაინი, თუმცა შინაგანად, როდესაც ადამიანს გაქვს ეს მიმართულება, ყოველთვის კარგად გამოგდის რა. ჩვენი თხოვნა დალაიქება, გამოწერა ჩვენი არხის, ზარის გააქტიურება, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ გთხოვთ. და ეხლა აი ამ ზიანი დღით დაგემშვიდობებით და მოვიძიებთ და თქვენც დაგვეხმარეთ ახალი და საინტერესო ბინების, სახლების, აგარაკების მოძიებაში და გადაღებაში.